Sahelita, mami saita, dadzi saita, da sulisac mini saita, ceita nars gmerti. Trevandel dres, sulis shabatis, tati xenieba, e shabati, ce na hoaslet, tsirua, saukundgan, șesunebul ta, monata dam, hevalta, twis, mati lhinebisatwis, mati mitebisatwis, mati gansunebisatwis. Ai sam ramaze minda drevandel dres oprosorat khazi gausva gamoqo sam rames chveni msakhurebidan ai sakitkhavebidan romsa chvem kitkhulot proparia es tu ragats lotsvebia tu himnografeuli sakitkhavebia pirveli es aris is rom esev kitkhulob chven tropari eseti ikitkheba rom Romeli sigrmita mit sibrznisa shenisata kastmoqvarebit qovelsave ganageb. Ai am sitqvs minda tkveni qoradgeba gavamakhelo. Romeli sigrmita mit sibrznisa shenisata kastmoqvarebit qovelsave ganageb. Romeli umjobesa qoveltasa ganatses. Ai es gmertis ai sibrznit umjobesi gangebuleba adamianistvis iqeba adamianis shekmnidan. Man umjobesi ganago tavisi sibrznis sigrmit adamianistvis umjobesi ganago da adamiani damqvidra 64-shi. Magram rodesats adamianma dakarga 64, mashinats umjobesi ganago Upalma adamianistvis. Is rom 64-dan gamoidevna, is rom sikudili shemoxta soflat. Ai qvelaperi isi ari moqobili, kho? Ai nakhet qvelaze chveni sipkhizlistvis qvelaze kargi ra aris rom chven gvaxsovdes sikudili, kho? Es ar aris ekha chemi natkvami, amas eklesiis mamebi im tavidanve gvasavlian rom ესე იგი, თუკი ადამიანს ახსოვს სიკვდილი, ეს ადამიანი აუცილებლად იცხოვრებს შეგნებულად. Აი ჩვენ რომ უყურებთ, აი ვისაც უყურებთ, ჩვენ რომ აი უყურებთ, როგორ უგუნურად ატარებენ ადამიანები აი ამ წუთისოფელს, აი ამ დროს, მოკლედ შეიძლება ითქვას, რომ ამ ადამიანებს არ ახსოვთ სიკვდილი. არ ახსოვთ, რომ ერთ ჩვენიერ დღეს ის რაც მიწის არის, მიწადვე მიიქცევა, ან რასაც ღმერთმა განუჩინა, მიწა იყავ და მიწადვე მიიქეს და რაც ზეცის არის ის გააგრძელებს ცხოვრებას იმიერში, გააგრძელებს მარადისობაში. ესე იგი, სიბრძნით ღვთის სიბრძნი არის ამაში. თქვენ ხომ არ გონიათ, რომ ღმერთს უნდოდა, რომ ადამიანი მოკვდავი ყოფილიყო? ღმერთს არ უნდოდა ადამიანს სიკვდილი რომ სწეოდა. ადამიანი უკვდავი შექმნა ღმერთმა. თავისი სიბრძნის სიღრმით. ღმერთმა ადამიანი შექმნა უკვდავი და დაადგინა 64-ში, მაგრამ მისცა მცნება მას და რომლის დარღვევის შემდგომაც უთხრა, რომ შენ თუ შეჭამ აი ამ ნაყოფისაგან, რომელიც არის ხე ცნობადისა, კეთილისა და ბოროტისა, სიკვდილით მოკვდები. Კიდევ ერთხელ გეუბნებით, ღმერთს არ უნდა, რომ ადამიანი მოკვდე, არ უნდოდა ღმერთს, რომ ადამიანი მოკვდარიყო, მაგრამ თვითონ მოიწია თავის თავზე სიკვდილი. Მერე მოვიდა თავისი სიბრძნის სიღრმით, ისევ, აი ამას ხას უსვამ, თავისი სიბრძნის სიღრმით მოვიდა ღმერთი, უყურეთ, ადამიანმა ვერ მიიწია იმ სიმაღლეზე, რომელზეც მოწოდებული იყო. ამიტომ ღმერთმა ადამიანური ბუნება შეიმოსა, ხომ აი ამ ეხა ამაღლების დღესასწაული გავაცილე და ამაზე ვსაუბრობდით, რომ რაში მდგომარეობს ეს. ესე იგი, ამ დღესასწაულების საიდუმლო რაში მდგომარეობს, რას მოგვითხრობენ? პირველ რიგში ამას მოგვითხრობენ, აი ამ სასწაულს მოგვითხრობენ, რომ ღმერთმა შეიმოსა ადამიანური ბუნება, მიიღო, უყურეთ, აღასრულა მცნება, დათრგუნა სიკვდილი, სიკვდილი დაამარცხა და ისევ ადამიანური ბუნება ადამიანური ბუნებით ამაღლდა ზეცად. Ანუ ამით ჩვენ გვასწავლა და დაგვიტოვა ხელის წერილი, როგორც ეს ამას ამბობს მოციქული, რომ ესე იგი
ადამიან შეუძლია რომ სიკვდილის დაამარცხოს, ჯოჯოხეთის დათრგუნოს და ცოდვას დაამარცხოს. Da, დღევანდელი დღე განსაკუთრებულად დაგვაფიქრებ ჩვენ, აი რაზე დაგვაფიქრებს, აი ეს სიტყვები მეორე კიდე რაზეც თქვენი ყურადღება მინდა გავამახვილო არის ის რომ ესე ვკითხულობ ჩვენ ერთ-ერთი მიცვალებულთა მუხლი არის ხსენება შესვენებულთა უფალო ხსენება სატანჯველთა მოგვიყვანებს ესე იგი შესვენებულთა ხსენებაო ხსენება სატანჯველთა მოგვიყვანებსო ეს რას ნიშნავს აი უყურეთ როგორი კავშირი არის ახლა ჩვენსა და იმ შესვენებულებს შორის როდესაც გვახსენდება ჩვენი მიცვალებული ჩვენ ან ტირი ვართ ან რაღაცა მწუხარება მოგვიცავს ხოლმე ერთი ჩვენი იმის გამო რომ მონატრების გამო რომ ისინი ჩვენთან არ არიან და მეორე რატომაც ჩვენ ტირი ვართ ეს არის რომ ნეტა რამდგომარეობაშია მე რე ვაი თუ დაუშვათ ვერ მოხდა იქ ხო არავინ არ იცის ახლა რაც არ უნდა ჩვენ რო უყურებთ ადამიანს ახლა რასაც უყურებთ ძირითადად ჩვენ ხო ამ წუთის სოფელში ყველანი თვალთ მაქცოთ, ყველანი თამაშობთ, ყველანი საგარიოთ ყველა კარგად ვიქცევთ. მაგრამ შიგნით რა არის ხო არ ვიცით ხო? ამიტომ ადამიანი როგორ დაიცვლება, რაც არ უნდა კეთილი იყო ის, რაც არ უნდა ბევრი სიკეთე ქონდა გაკეთებული, ჩვენ არ ვიცით. სად იქნება რა მდგომარეობაში და გვახსენდება იქაური სატანჯველები, ხო? რა სატანჯველებია? ეს არის მარადიული ცეცხლი გენა, ტარტაროზი, ყვილთაღრჭენა, აი უძიმესი მდგომა მატლი დაუძინებელი, აი ეს მდგომარეობა გვახსენდება და ტირი ვართ ამისთვის, ჩვენი მიცვალებული გვახსენდება ნეტავ სად არის. ახლა თუ გიყვარს ესე არის და თუ არ გიყვარს და არც გახსოვს, შენთვის სულ ერთია მაშინ, ხო? ესე არ არის. ხო და ამიტომ არის დაწესებული ეკლესიაში, ეკლესია მარტო ნუგეში არის. ეკლესია ეკლესიაში განწესებული დღეები და განწესებული ყოველი მღვდელმოქმედება და ღონისძიება განწესებული არის ადამიანისთვის. ადამიანმა რომ ნუგეში მიიღოს. აი უყურეთ, რა ვთქვით, ესე იგი რომ ხსენება შესვენებულთა ხსენება სატანჯველად მოგვიყვანებს. ხო, ესე იგი სატანჯველს გვახსენებს, ხომ არ იტანჯება ჩვენი მიცვალებული? თუ გვიყვარს აუცილებლად ფიქრობთ. თუ გვიყვარს კიდევ ერთხელ ვამბობ, ხო? და ამ დროს ეკლესია გვაძლევს ნუგეში. ერთ-ერთი ნუგეშის დღე არის დღევანდელ დღეს, როდესაც იქ მოხსენიებულია წყალში დამწვარი, ცეცხლში დამწვარი, უგზოუკლო დაკარგული, პირუტყვთამიერ დაბზარული, ანუ აბსოლუტურად ყველას იხსენიებს. დღევანდელ დღეს ეკლესია. რამდენი უპატრონო მიცვალებულია, ხო? უპატრონოში გულისხმობ, ვისაც არ ყავს ლოცველი. სხვათა შორის დღევანდელ დღეს მე კიდევ გამიშთა ესეთი შეკითხვა, ვინაიდან და რადგან ეკლესიაში ცოტანი ვარ და მოსახსენიებლები ბევრია. ეხლა მოვიკითხავ, აი ეხლა არ ამაზე ეხლა არ გავამახვილებ, მაგრამ მოვიკითხავ როგორ ხდება ეს. ეს თუ ისე ხდება, რომ დაგვირეკეს ჩვენ და იცი რა იქ ჩემი მოსახსენიებელი აიღე და დადე, ესე თუ ხდება, ამაზე რაღაცა რეაგირება გვექნება, იმიტომ რომ ეკლესია არის სიყვარულის სახლი. სიყვარულის სახლი, რას ნიშნავს? ანუ ეკლესია დღეს შენ საყვარელო ნუგეში დაგიგო ეკლესიამ. გითხრა რომ მოდი, აა შენ გიყვარ შენი მიცვალებული, გენატრება, წუხარ მისთვის, აჰა მოდი. აი წირვა შესრულდება მათთვის. წირვა რომელსაც უდიდესი ძალა აქვს, გინდა ცოცხლისთვის და გინდა მიცვალებულისთვის, ხო? და შენ საყვარელო თუ ამისთვის ვერ მოიცალე, ხო? ესე არ ხდება, აი, უბრალოდ ამაზე მე ვისაუბროთ, ამაზე არ გავამახვილებთ ყურადღებას. და მესამე, რასაც გვასწავლის ჩვენი დედა ეკლესია, მესამე, რაზეც მინდა თქვენი ყურადღება გავამახვილო, რომ ესე მთავრდება 60 ციკლო, რომელიც დღეს წაიკითხა, მე დავითნემ. ნუ მოისმინეთ თქვენ 60 ციკლო, ჯერ მკვდარნი აღდგებიანო, მერე ჩვენო და ესრეთ მარადის უფლისა თანავიყოფოდეთ. აი მთელი ჩვენი ბრწვა ამ ცხოვრებაში, ქრისტიანებო, ქრისტიანო ადამიანებო, მთელი ჩვენი მოღვაწეობა უნდა იყოს ამისთვის. ერთი, აკურეთ, აი პავლე მოციქული რას ამბობს? ესრეთ მარადის უფლისა თანავიყოფოდეთ, ყველა ერთად ვიქნებითო. ჩვენ ხო და ეს
unda gvaxsovdes, anu ori ram sazrunavi ak adamias am suti sofolshi. Erti rom tavisi suli gadaerchinos. Da meore ra tavisi misvalebulebsas rame sheetsios ushvelos rom, imtoro ertat ro viqot katso. Uplisatana ro viqopodet. Toro uplisatana tu ar viqopodet. Ravici, ai rogori ședare bagitat, ai am cehniere baze, roțhorob de arțm zegana tebdes, arțoare, arțiodes, arțiod, ravici, ai sa rogor gitat, ai uplis gareșe, dar ce ai uplis gareșe, popo baris, ore, jojohet. Hoda, amistuis virtuit, amistuis moșuerit, amistuis drevandel dres, ai eciu arșege, ueciu elat, tuen ma misoale ule magai hares. Mitoro gererti rom. Dresi si trom, cu ele eclesia si, irvaluca, irvaga surleba, da. Mere, meore, kide, vertel, vambo, pa, es mida, githrat, kide, sabula, otrom. Eclesia, esari, sihuaruli sahli. Sada, orida, sami, șeikribe, bicemi sahelit, meci, kuvar, ambo, supal. Dar aise rom, iciram, be, am salia, da, șen iloce, ce mi șoble bistuiz, da, ce mi ahloble bistuiz. Kiba tonu, ratma, da, eclesia, tavis. Eclesia, ise da slotsulops, ise da sagasulops amas, mara. Ese nu ikneba ragatsas, chven nu gvegoneba, chven rom eclesia es ari ragas nasnobobis sakhli da megobrobis. Ratkma unda esets ari, mara. Pirveli rikshi es ari siqvarulis sakhli. Shen upalma, sheni siqvaruli unda dainakhos. Shen upalma unda daginakhos, ro ai adres agixsent, gitkharit, kho ai shen upalma unda shekhedos da ui rogor uqvars, tavisi chobeli unda tkvas. Upalma da mere șeni ak mosulit imasats moixseniebs ika tore ise ki ara rom shen ragatsa khrikebit ese ragasnairat kho a es ari chemo zvirfaseboda es aghvavline chven dghevandel dghes da ai qoveltvis ambob kholme madlobas tsira upals imistvis rom shvidobit aghvavlinet es tsirva imitom rom iseti ragatsebi khteba kholme tsirvis dros ro ai შეიძლება აი გაგაჩერო საერთოდ და წირვა გაგაჩერები შეიძლება ისეთი რაღაცები ხდება და მადლობა უფალს იმისთვის რომ ჩვენ დღეს შევიკრიბეთ და აღვასრულეთ საერთო წირვა ჩვენი მიცვალებულებისთვის რომლებსაც ინებებს ღმერთი და მოხედავს დღევანდელ დღეს და გაახარებს და შეუმსუბუქებს მათ ცოდვებს და ჩვენცა შეგვიწყალებს თავისი მადლი და კასმოყვარებით რომლისათანა მამასა შვენის დიდება სული წმინდითურთ უგუნითი უგუნისამდე Amin.